მე საქართველოს აზერბაიჯანელების ეროვნული კონგრესის თავმჯდომარე ალი ბაბაევი მინდა განაცხადება გავაკეთო იმასთან დაკავშირებით, რაც ბოლო დროებში ხდება საქართველოში. მიმდინარეობს ძალიან სერიოზული მუშაობა ნაციონალურ მოძრაობაზე და მაგის შვილობილებს, რომლებიც თავიანთი თავს იგულისხმებიან, როგორც ესე იგი არაპარლამენტის ოპოზიცია, რომელიც 15 ნოემბერს უნდათ რომ პარლამენტის წინ გამართონ მიტინგი. ამით უნდათ რომ დესტაბილიზაცია ჩააგდონ საქართველოში. მოქმედებენ რანაირად. ფულებს აგროვებენ საზღვარგარეთიდან, შემოაქვთ საქართველოში, რათა გაჭირვებულ ადამიანებს იმ დაჯგუფებებს, რომელი დაჯგუფებების ზონდერბრიგადები იყვნენ 7 ნოემბერს და შემდეგ დარბევაზე ქართულ საზოგადოების, ამ ხალხის მეშვეობით უნდათ დესტაბილიზაცია მოახდინონ საქართველოში. ერთ-ერთი მათი დესტაბილიზაციის მთავარი მოქმედი სცენარი არის რელიგიური დაპირისპირება, რომელიც თქვენ კარგად იცით, რომ მიმდინარეობს რამოდენიმე ხნის განმავლობაში, ადიგენის რაიონი იქნებოდა თუ სხვადასხვა რეგიონებში. მე როგორც მუსულმანი, რომელიც დაიბადე მცხეთაში, მცხეთა არის საქართველოში წმინდანი ქალაქი, სადაც მე კარგად ვიცი რა არის მართლმადიდებლობა, რა არის მუსულმანობა. მე ვამაყობ, რომ მუსულმანი ვარ და ვამაყობ, რომ მცხეთელი ვარ. იმიტომ რომ ღმერთი ერთია, ყველამ უნდა იწამოს, ყველამ უნდა პატივისცეს ერთმანეთს. და რა თქმა უნდა, საქართველოში არის კონსტიტუცია, რომელიც ყველა ვალდებულია მუსულმანი იქნება თუ სხვა ტრადიციული რელიგიის წარმომადგენელი, უნდა პატივისცეს საქართველოს სუვერენიტეტს, საქართველოს დემოკრატიას და საქართველოს კონსტიტუციას. ამიტომაც მე ვაცხადებ, რომ ის გუნდი, რომელიც თავის დროზე აზერბაიჯანის მოსახლეობას საქართველოში ატერორებდა, ართმევდა მიწებს, ის მიწებს მერე საზღვარგარეთ ინდუსებს და სხვა ქვეყნის მოქალაქეებს ყიდდნენ, ის ადამიანები, რომლებიც საქართველოში რელიგია და მუსულმანური რელიგია დაშალეს, რომელიც დაქვემდებარებაში იყო აზერბაიჯანში, კავკასიის შეიხის დაქვემდებარებაში, რომლებმა შექმნეს 2010 წლის 5 იანვარს და პირველად აქედან დაიწყო ზუსტად რელიგიის, ისლამის რელიგიის დაყოფა, რამაც გამოიწვია დღეს ძალიან ბევრი სხვადასხვა შტოები. ხორციელდება საქართველოში აზერბაიჯანის მოსახლეობის სახელით პროვოცირება. მე მინდა მიმართო ერთხელ კიდევ 2 წლის განმავლობაში, რაც გააკეთა საქართველოში, რაც გააკეთა თქვენ საერთოდ არ გესიზმრება ის, რაც გაკეთება. დღეს რო ჯანდაცვა, ადამიანები თქვენ დროს რო იხოცებოდნენ სამათყოფოში და ფულის არქონობის გამო, ადამიანები დღეს ჯამთელი გამოდიან სამათყოფოებიდან. სოფლის მეურნეობა ფეხზე დგება და დღეს სკოლის შობეს პრობლემა არ აქვს, რო ბავშვი წიგნი უყიდოს და პრობლემა კონდეს რამე. დღეს საქართველოში კეთდება ის, რაც უნდა გაკეთდეს. 2 წელიწადში, 10 წელიწადში, წლის განმავლობაში მთლიანად საქართველო დაატერორეთ და გაანადგურეთ. 2 წლის განმავლობაში ასეთი დიდი საქმეები კეთდება, ინვესტიციები შემოდის საქართველოში. სასიკეთოს თბილისში ქალაქს უკვე დაემსგავს და მშენებლობები მიდის. ეს ყველაფერს ნუ თუ თქვენ ის კი არ გაინტერესებს, ისა თქვენ გაინტერესებს თქვენი კრესლოები, ის ფუფუნური ცხოვრება, რომელსაც თქვენ აკეთებდა. ამიტომ მე მიმართავ ქართულ საზოგადოებას, ფეხზე უნდა დგეს ყველა და ბოლო მოიღოს ნაციონალურ ბანდას საქართველოში. ჩვენ საქართველოში მცხოვრები მუსულმანები არავითარი პროვოკაციაზე არ გვაყოფით. მე მიმართავ აჭარელ მუსულმანებს, ქისტებს, აზერბაიჯანელ მუსულმანებს და ყველა იმ მუსულმანებს, თურქმესხებს, რომლებიც დღეს ცხოვრობენ აქა, პროვოკაციას აგებდა. ამათ წინ დგას, უკან დგას ის ადამიანები, რომლებიც უნდათ რელიგიური შუღლი ატეხონ ქვეყანაში. ჩვენ ამას არ დაუშვებთ. ამიტომაც მე მიმართავ ყველა მუსულმანს, რომ არ აყვეს პროვოკაციას. და მე მიმართავ იმ მამებს, იმ მშობლებს, რომლებიც დგანან დაპირისპირებულ სოფელთან,
ადიგენის რაიონი ძალიან მიყვარს, ძალიან დიდ პატივსაცემს ამ ადიგენელებს და ადიგენელები რო დღეს ის ქალბატონები, რომლებიც იცავენ მართლმადიდებლობას, ეს კარგია, მაგრამ ჩვენც თქვენთან ერთად ლოცულობთ იმ ღმერთზე, რომელიც ერთია, ღმერთი. და ამიტომაც მოდი ჩვენ საუკუნების განმავლობაში არასდროს არ გაგვიყია რელიგია და ჩვენ ერთი ღმერთი გვაქვს და ერთ ქვეყანა გვაქვს, ერთი მიწა გვაქვს და იმ ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობისთვის უნდა ვებრძოლოთ. ჩვენ ის მუსულმანები ვართ, რომელიც აღა მაჰმად ხანს ყურანი ხელში შეხვდა, რომ თბილისი არ გაენადგურებინა. ჩვენ ის აზერბაიჯანელები ვართ, რომლებიც საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობისთვის დღესაც მზად ვართ, რომ ჩვენი სიცოცხლე გავწეროთ. ამიტომაც მე მიმართავ პატრიარქს, ერის მამას, კავკასიის მამას, რომ იმ მრევლს, იმ სასულიერო პირებს ყველას დაუძახოს და გონზე მოიყვანოს, რათა პროვოკაცია თავიდან ავაცილოთ. ისეც ქვეყანაში დაძაბული მდგომარეობა ის რაც ხდება, ესე იგი ერაყში, სირიაში და სხვა ქვეყნებში, ამიტომაც საქართველოს ამ უბედურებისგან უნდა ჩვენ უნდა დავდგეთ ყველანაირი ასეთი ესე იგი გამოსულებისთვის. მე მიუმართავ ქართულ საზოგადოებას. ყველა უნდა დავირაზმოთ, რათა ჩვენ 1 ოქტომბერი 2012 წლის 1 ოქტომბერი დავიცვათ, რათა მომავალი საქართველო ავაყვავოთ და საქართველო იყოს დემოკრატიული, ცივილიზებული ქვეყნად.